დღევანდელი ბლოგი ძალიან საინტერესო ადგილიდან უნდა გაჩვენოთ. დაახლოებით 2 წლის წინ ვნახე ეს ადგილი და მაშინ დამაინტერესა რა იქნებოდა, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო კონსტრუქციები ჰქონდათ უკვე მიტანილი და დაყენებული და ასე შემთხვევით მოკლედ დამპატიჟეს ძალიან საინტერესო ადგილას ბაზალეთზე, სიდრის კლუბში, საინფორმაციო ტურზე. და რა თქმა უნდა, უარის თქმა შეუძლებელი იქნებოდა, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანია მინდა ამ ადგილას მოხვედრა და მეც პირდაპირ ესე დავთანხმდი მეორე შემოთავაზებას, იმიტომ რომ პირველ ჯერზე არ მეცალა. ეს თქვენ ხედავთ ძალიან საინტერესო მდგრადი განვითარების მიზნებს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის და ეს ადგილი აბსოლუტურად ეკომეგობრული, მწვანე და ძალიან საინტერესო კონცეფციით არის გაკეთებული და ამ ტურზე ძალიან საინტერესო რაღაცები გავიგეთ. თვითონ არც ექსკურსიას გვიტარებდა ამ ადგილის მეპატრონე, მფლობელი, ოჯახი. აი, რას ამბობენ ისინი? სამეცნიერო დაწეს არის. სამეცნიერო დაწესებულებები, რომლებიც სამთავრობო სამთავრობო სტრუქტურები არიან, ზღვის სტრუქტურები არიან, და ამიტომ რადგან ჩვენი დამკვეთები არიან დონორები, არა, ამიტომ ისინი ყოველთვის თვლიდნენ, რომ ცოდნა არის სამეცნიერო დაწესებულებებში, ცოდნა არის უნივერსიტეტებში და ცოდნა არ შეიძლება იყოს კერძო სტრუქტურაში. და ამის გამო ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ გავაკეთებინა ისეთი რამ, რომელიცაც ჩვენ დავუმტკიცებდით, რომ ცოდნა ჩვენთანაც არის და შეგვიძლია რაღაც ამბიციების გადაჭრა და გადაჭრა. ამიტომ ავაშენეთ ეს შენობა, ეს ძვანე ინჟინერიის მიმართულებით, სიდრის, შნაფსის და ხორეკას სექტორიც არის მოდელი. აქედან გარემოზე, ანუ ემისიებს არ გენერირებს მავნე გაზებს. და ამას როგორ ვაკეთებთ, მე მოგიყვებით ახლა ყველაფერს, როცა შიგნით შევად. ეს ყველაფერი მხოლოდ შესავალი იყო, წარმოიდგინეთ და შემდეგ უკვე შეგვიძღნენ შენობის შიგნით, რომელიც აღმოჩნდა, რომ მეორე სართულზე თვითონ ცხოვრობენ, ხოლო ქვედა სართულზე მულტიფუნქციური ფანტასტიკური სივრცე აქვს გაკეთებული, რომელიც შოკისმომრელია ესე დეტალებს ითვალისწინებს. ძირითადი ემიტორები, ანუ ძირითადი ემისიები, სადაც მიდის დღესდღეობით არის შენობათა სექტორიდან. თითქოს აი ახლა ერთი შეხედვით გასაოცრად ვიტყვი, რომ ემისიები არის ავტოტრანსპორტიდან, იმიტომ რომ შიგაძვის რავი, მაგრამ ავტოტრანსპორტიდან ახალგაზრდა სექტორია იმასთან შედარებით, რაც არის შენობათა სექტორი, იმიტომ რომ სულ 100 წელი, შეიძლება 100 წლის წინ გასაშეფიქრო რომ ორმე დადიოდა ხალხი 100 წლის წინ. უკვე ისე განვითარდა, რომ აგერ ჰიბრიდები დავდივართ უკვე და პრაქტიკულად გარემოზე ზემოქმედება თითქმის მინიმიზირებულია გამემართლებით. მაგრამ შენობათა სექტორში ტექნიკური საჭიროების შეთვის გაგრძელებისთვის და გაზიებისთვის, გაგრძელებისთვის და გაცოცვის იმდენი ენერგია მიდის, იმდენი საწვავის წახდება, განსაკუთრებით ეს ციარისეულია და გაზია, ან კიდე თქვა ნავთობი არის, რომ საკმაოდ დიდი ამ ინფორმაციის მოსმენა გაუთვითცნობიერებელი ადამიანისთვის ძალიან საინტერესო იქნება, იმიტომ რომ ძალიან გასაგებად ყובה ეს ადამიანი, იმიტომ რომ თვითონ აქვს ძალიან დიდი ცოდნა და თვითონ არის ჩართული ამ ყველაფერში, თვითონ აკეთებს და ასევე კონსტატაციას უწევს დაინტერესებულ ადამიანებსა და ორგანიზაციებს, თუ როგორ უნდა შეამცირონ მათი გავლენა და გახდნენ უფრო ენერგოეფექტურები. არის პრაქტიკულად ნოლი, იმიტომ ეს არის იგივე მასალები დაშენებული, რაც აქ იყო. ანუ ამის ასაშენებლად ჩვენ აი მინიმიზირებულად გვაქვს ბოტანილი მასალები. აი კედლები არის იმავე მიწით აშენებული, რომელიც ფუნდამენტიდან ამოვიდა. კი, ბეტონი რაღაც ნახვარი არის, მაგრამ ძალიან მინიმალურად. ეს ქვა, რომელიც ნახვარია მშენებლობაზე, არის ადგილო აქ იყო დაკვეთა ეს ქვები. ანუ არ მოხდა ემისიები. შენობაში შესვლისას ერთი შეხედვით ძალიან საინტერესო ლოფტის სტილის გარემოა, მაგრამ როგორც გიწყებ მოსმენას თუ რას გიყვებიან, ძალიან საინტერესო დეტალები ეგრევე გეჩხირება თვალში, რომ უი, აი თურმე რა შეასაქმე და უი თურმე, ანუ როგორ არის ეს ყველაფერი აწყობილი და მოგვიყვნენ იმის შესახებ, რომ ძალიან საინტერესო განახლებადი ენერგიის წყაროები აქვთ, მზის, ქარისა და ასევე ნარჩენებისგან მიღებული ენერგიის წყაროები, მოკლედ სართული ასახსნელია, მაგრამ თუ დაინტერესდებით, აუცილებლად აგიხსნიან ამაზე, მოგიყვებიან და გაჩვენებენ კიდეც და თან ამაზე არ ჩერდებიან. ისინი აპირებენ ამ სისტემის განახლებას, რომელიც იქნება სრულად ავტომატიზებული და წარმოიდგინეთ რა შენობა, რომელიც გითვლის, როდის ჯობია ჩართოს არეცხი მანქანა, დაიბანო ან გარეცხო რაღაცა. გარემოზე გავლენის შესამცირებლად იმდენად მნიშვნელოვანი და ძალიან მაგარი
ცოდნა არის და ტექნოლოგიები, რომ რა ვიცი, ეს მე მგონი ყველა უნდა იცოდეს და პასუხისმგებლობიანმა ბიზნესებმა აუცილებლად უნდა დანერგონ. წარმოიდგინეთ, ისე საინტერესო და ერგონომიულად აქვთ ფართი განაწილებული, რომ სადაც ოფისია, იქვე არის სახდელი აპარატები, წარმოიდგინეთ, და რაღაცნაირად არ არის ზედმეტი ტიხრები, არ არის დახარჯული მასალა, გარემო არის ძალიან მყუდრო და წარმოიდგინეთ, თითქმის ყველაფერი არის მეორეული, ან აი უკანასკნელი პარტია, არ მეორდება კაფელი, შპალერი, არაფერი საერთოდ. ძალიან საინტერესოა, რომ ეს ეკლექტური გარემო ძალიან საოცარ სიმყუდროვეს ქმნის და გეტყვით, რომ საერთოდ თუ ვერ მიხვდებით, რომ რაღაცა ესეთი აჭრელებულია, სხვადასხვა მასალით არის, იმდენად კარგად და ესთეტიკურად აქვთ ჩასმული გარემოში ეს ყველაფერი. გარეთ სივრცეც ძალიან სპეციფიკურია და ეს არ არის უბრალოდ მწვანე ბაღი, რომელსაც ხედავთ, ამ გარემოს და სივრცესაც თავისი დატვირთვა აქვს. და თვითონ შენობაში არის საკონფერენციო დარბაზი, ისინი ასწავლიან კიდეც თურმე სხვა ადამიანებს, ანუ ერთგვარი სასწავლებელიც აქვთ ადგილზე და აქ თქვენ ხედავთ ძველი ძანადგარის ნარჩენს, რომელიც ასევე გამოყენებულია. გვაქმერე შნაფსი დაძველებაში, გვაქ ახლა დაყრებით 10 ტონა სპირტის, სხვადასხვა ხილის რა, დაწყებული ჩალი, ვაშლი, ატამი, კი ყველაფერი, კალვადოსი, რა ვიცი, აი რა, მე დაასახელებ ეს ადგილობრივს, რომ ჩვენ აკონდეს, ისე რა ქვია, ხილის გვაქ კიდე, რაც ბევრნაირ მოცვი, ბევრი აქვს დიდებული მენიუ, საიდანაც გავსინჯეთ ვაშლის ღვეზელი, კომპოტი და კიდე რაღაცა სასუსნაოები. ხილის ღვინო, იგივე სიდრი, ძალიან გემრიელია. სამწუხაროდ მე არ მესმება ალკოჰოლი და მხოლოდ გავსინჯა, მაგრამ გეტყვით, რომ გასინჯვად ღირს. იმდენად საოცარი არომატებია. ყველაფერი, რასაც სიდრის კლუბში ნახავთ, არაფერი არ არის უმიზეზოდ. ეს აუზით, სიამდვილეში მხოლოდ აუზის ფუნქციას არ ასრულებს, როგორც აღმოჩნდა, გაგრილების სისტემის ნაწილია და ავტომატურად ირცვება, როდესაც ახაურობას მთლიანად სჭირდება გაგრილება. წყალი არის ნელთვილი, იმიტომ რომ ტემპერატურა მთლიან სისტემაში მაღალია და გეტყვით, რომ აქ ყველაფერი რაღაც მიზანს ემსახურება და არაფერი უბრალოდ არ არის. ინეთ არის სპეციალური მენიუ ცხოველებისთვის და წარმოიდგინეთ თანხა, რომელსაც გადაიხდით, აი აქ აკავთ ცუგრიკები მიკედლებული და მათთვის იქნება საკვები. როგორც გვითხრეს, ამ მენიუს ყიდვისას ისინი ნამდვილად ძალიან გემრიელად გამოკვებავენ ცუგრიკებს დელიკატესები, რა თქმა უნდა, ისედაც აჭმევენ, მაგრამ ნუ დელიკატესები არც ისე ხშირად უწევთ ხოლმე. აქ ნახავთ საკონტაქტო ინფორმაცია. პასუხისმგებლობიანი ბიზნეს ყველაზე კარგია. ასე საინტერესო დასრულდა დღევანდელი დღე. აუცილებლად ეწვიეთ სიდრის კლუბს. მათი მენიუ აღწერაში იქნება დალინკული და შეგიძლიათ წინასწარ გაეცნოთ, რა დაგხვდებათ. გამოიწერეთ არხი, რა თქმა უნდა, დალაიქეთ ვიდეოები ისე როგორ, და შევხვდებით მომდევნო ვიდეოში. ასეთი ადგილების შესახებ ბევრმა ადამიანმა უნდა გაიგოს. ძალიან მნიშვნელოვანია პასუხისმგებლობიანი ბიზნესებისა და ორგანიზაციების მხარდაჭერა. უფრო მეც კი ადგილზე სტუმრობისას გაიგებთ. ბედნიერად.